Intros musica. What up? It's BK. Gamarjoba khalkho, rogor gikitkhot, davrdit momdevno videoti. Maitsa maple syrup davlio, tore moqudebi ak. Diaq chemokargebo, vagzelebt monbazo us tamashs. Qvelas chemi chatulit zalien moqzont es tamashi, shesabamisat. Unda ganvitardet vagza arari. Ma intereseps tsin rat tav gadasavlebi gvelodeba, magram akhla გასაკეთებელი გვაქვს რა. დრო უფრო სტაბილურ შემოსავლებზე გადავიდეთ ამ თამაში. და უნდა გავხსნათ ნეკერჩხლის ქარხანა, დიახ. სადაც ტონობით გამოვიმუშავებთ ნეკერჩხალს, ნეკერჩხლის წვენს, ნეკერჩხლის სიროფს, ჩამოვასხავთ და გავყიდით. ხო და ჩემოკარგები როგორც მიაღმოვაჩინე, აი იქი ზუსტად საიდანაც მზე ამოდის, არის შუგარ რეკის საწესი ადგილი. საძირკველი არის მაგ ნეკერჩხლის ქარხნის ბაზის. ასე რომ უნდა მივიდეთ, ავიღოთ ჩვენი chainsaw, აქ ამაქ chainsaw ძალიან კაი. ჩვენი ხერხი აქ არის, წავალთ და ნახავთ თუ როგორ შეიძლება მაგის აწყობა. როგორც ვთქვი ხე უნდა. რამდენი როგორ უნდა არ ვიცი, მაგრამ გავარკვევთ იქვე. ხო და ის კამერის შეცვლა ისე ყოფილა. ნეტა აქამდეც უნდა და ძალიან კაი. ახლა თვალებს აღარ დავითხრით. წინ ნეკერჩხლის ქარხნისკენ. მაიც 4-4-ზე რატო არ ახარებ წამი? გადავურთო 4-4-ზე, ასე. რა უკან არა. სიო, დებიძარით. $204 გვაქვს და იმედია საკმარის იქნება ნეკერჩხლის ქარხნის გასამართად. ნახოთ. აქედან ვხედავ ბოძებს. ჩასმული არის სოლები. ესეც ასე. აქ იქნება ჩვენი ქარხანა, აი. გაჩერდი ძმაო. და აქ. რამდენი ფიცარიან ხე გვჭირდება აქ? Place pine logs. Pine logs. ესე იგი გვჭირდება pine logs-ი. Pine logs-ი გვაქვს აგერ, ხო? ამის გადარგვა რა დავიწყო არ შეიძლება? აქ მაინც ამ ჭირდება ეს ნაძვი. ასე რომ პროსტა დავჭეხოთ, let's go. წავიდა დაჭეხვის პროცესი, რაც ყველაზე ძალიან მიყვარს. ენ წავაჭერით. ხევარდება, გაიწიეთ. ოჰ, ჩემი მანქანა. არა, უშოს კარგადა. დავაი დავჭერით. ეგ არის. ეს მეორე. პირდაპირ ხეს დაეც. პირდაპირ მანქანას დაეცემა. აჰ, კიდე კაი ანიმაცია არ არის და ეგ ფუნქცია არ არის, რომ მანქანა დამემიყვარს. თორე კარგად იყავი ჩემო პიკაპო. სუ რამდენი ცალი გვინდა? აკ ეს სამი ცალი მოჭრათ. აბა ვნახოთ. ა 64 ცალი. რა ამბავი რა არის? ოკეი. გავაკეთოთ 64. ამას ხომ მთლიანად ვერ გაყურებინებთ, იმიტომ რომ ძალიან მოსაწყენი იქნება, ასე რომ გადავხვდეთ დამთავრებისკენ პირდაპირ. ჩემც იქნება 1 საათი, თქვენც იქნება 2 წამი. ესეც ასე ძლივს. აბა შენდი ჩემო ძმაო. Sugar shake. Sugar shake. ხო. Move back. აჰა, უკან გავიწი. მერე. კიდე შორს გაიწი, აჰა, გავიწი, მერე. Move. რა იყო? აქეთ წავიდე საერთოდ? შეხა ძალიან შორს ხარო, მოდი, გიჟი არის ეს, მე გადავება. ოპა! ნახე რა არის sugar shake-ია, ძმაო. ჩვენი რეზერვუარი, pump-ი. და ახლა ხეები უნდა დავაკავშირო ამასთან. მოდი, ისე რა, ვიზავ მაკრატელს ავიღებ. ხეებს გავამრავლებ. და ისე დავაკავშირებ. აბა შევიდეთ შიგნით. ნახე იმენა მთელი მოწყობილობები. უუ, გაზეთი. აა, ხო, დასაწყობი გაზეთი, ნაის. ბარემში ვაგდოთ. 1-2 ხე მგონი მაქვს აქ რო დავწვათ, დიახ, მაქვს. და ის დარჩენილი ფაინი რაც გვაქვს, დავჭეხოთ, რომ დავწვათ. და მაინტერესებს ახლა 1-ში რამდენს მომცემენ ერთ კასრში. და აქ ხა მაკრატელს მოვიტან სახლიდან და მაღაზიაში ვართ გასასვლელები. სპეციალური მაღაზია არის Maple ქარხნისთვის, ნეკერჩხლის ქარხნისთვის. სადაც ყველაფერი არის გასაყვანი მილები. გადაბმები, ხეებზე შესაძლებელი და ასე შემდეგ. წავედით ქალაქში? მაქვს დრო, მაქვს დრო წავედით ქალაქში. უი, ხო, კიდე დამჭირდება კანისტრა ბენზინისთვის. ამასაც ბენზინი სჭირდება, მგონი რომ ამუშავო. და unlimited ელექტროენერგიის გაკეთებაც შემილია, როგორც ვთქვი, ხო? მაგას მე რევიზავთ. ჯერ ქარხანა. ამუშავოთ და ჩავაბაროთ ჩვენ ნეკერჩხალი. და აქ ბენზინის კანისტრა სად არის? აქ არის. ჩავაგდეთ მანქანაში. მაგრატელიც ავიღეთ, ჩავაგდეთ მანქანაში. წავედით ქალაქისკენ, მაინც კანისტრაში არის რამდენი რამე დარჩენილი? 6% ჩავასხავთ ჩვენ მანქანაში პარ. მაინც რა სამოძრაოდ რო გქონდეს ხუაზზე ხარ. ეგა, ჩაისხავ. საკმარისია. და აკი მედია ახლა ფული მეყოფა ყველაზე მეტად ეგ მადარდებს. ეს მაღაზია უნდა ვიპოვო, ხო კიდე? ეს მაღაზია სად არის? მაიცა. აკეთ სადმე? ოპა, მგონი ვიპოვე. ეგ არის. ნაის. ხო და აქვე ჩავაბარებ ნეკერჩხალს, როგორც ვთქვი. გადმოხტით. და აქ 16 აურს, კაია.
აუ კლოუზ და 16-ამდე მუშაობს, ვერ მოუსწარი მე გადავებით. აა აი ხან ერი მომიშალა. სახში უნდა დაბრუნდე და ხვალ მოვიდე. კარგით რა. რა, რანაირი სამუშაო გრაფიკები გაქვთ? აა, კაგერ საწვავი. და აკვავსებთ კანისტრაში და მანქანაში. ისე ამას მარტო მე ვაბჩნევ თუ სხვადასხვა ფასები არის აქ სუპერზე. მოდი უფრო გაფია ვიყოთ რა პრობლემა. და მეპლ სიროპის მინდა, ოკეი, ყიდულობ, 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 მაიცა. არ დაიკეტოთ ჯერ. 17-ამდე მუშაობ, მე 17-ამდე მუშაობი გამიღე. სასა დაიკეტებიან, ჯაზღიმალე. ჯაზღიმალე. ჰუ, ვასტრებ, ვასტრებ. ნაის, კაკრას მოვასწარი. მაგრამ რატარ დაიკეტეთ? ა 17:30-ამდე ოხ შენი რა. წავედ სახში, მაინც აღარაფერი გასაქმება აქ. ჩემი ქარხანა აგერ დგას, მშვენივრად მივედით სახში. მოშივდა ჩემ პერსონაჟს. აქ კარტოფილის გაკეთება შემილია? ნელა, ნელა. ოპ, ტორიფტო, კაია. ფრაინგ ბასკეტი გაკლიაო? რას ქვია? ფრაინგ ბასკეტი მაკლია. სადა მაქვს ფრაინგ ბასკეტი? მაქვს, სადმე აქ. საჭმელი ხაღარა მაქვს, ძალიან კაი. მოკვდები შიმშილი, ძალიან მშვენიერი. არა, მაქვს. ხო, ნაის. ჰე, შევჭამე. საკაიფო, დაგვიღამდა, ეხლა უნდა გავათენოთ. ისე რომ არ დახარჯოთ ელექტროენერგია. ჰე. ელექტროენერგია რა? ბენზინი. ვერაფერს ვერ ხედავ, ბრმათ ვიდეო, ბრმათ ვიდეო, დავიწყე. კიდევ ერთი წარმატებული დღე. მაგრამ 160 დოლარი მაქვს დარჩენილი, რაში მეყოფა არ ვიცი. ტაკ, გათენდა. სამუშაო დღე არის, ასე რომ პრობლემა არ შეგვექნება წესით. მანამდე აქ 1-2 დღე, 1-2 ხე ხوار ჩავაბარო. გონი კაი ეზრია, ხო? მოვდივარ ჩემოძმაო ტავარით. დამხვდი. დავაუკუსვლეთ ეგარი. ჩავგორდი და ჩაბარდა. ძმასაც დაველაპარაკოთ თან, ფრენჩიპი მინდა უწიო. ეგა. პლუს 168 ჩვენიერი. ჩემოძმაო რა ვახარ, მოვედი. ჰეი, მე კონტაქტი. ეგარი ფრენჩი პლუს, შენიერი. აკ ფრენჩიფები აქ არის. ფრანცისთან 23 მაქვს. სულ რამდენი ფრენჩიფი მჭირდება, რომ ამიშენოს გარაჟი, არ მახსოვს. 50 ვითო? თუ 25. Anyway. და ნუ იფურთხები. ფუშე. დაბეჭი. Pardon. Sorry. Pardon. წავით მაღაზიაში. კაკრას ყველაფერი ღია. ავტობუს რა ვახარტო? არ გამიტანო თორე არ წეს კიზა. შენ ის რაღაც მეჩურა ხარ, ხოიცი? ეგარი მოვაყენე გამყიდველ, აქავარ. სიო. დააკ, წავიდა შოპინგი. აქ რა არის ხო? მე პოპარული უნდა დავდო აქ ბარელები. ღია აქ ხარ, ღია, ძალიან კაი. ოპა, 10 ლარი კი არის, 10 დოლარი ღირს გადაბმა, ძალიან მშვენიერი. მანქანაში ადგილი აღარ მექნება საცა. ეს ყველა უნდა ვიყიდოთ. აუცილებელია ეს კაბელები. დიახ, დიახ, 25 ღირს არა უშავს შვენიერი. ნელა. ასე. ესეც კი იდე კაბელები. კაბელები რა, მილებია რა. ეს სქელი მილები დაგჭირდება გადამისთვის და ქარხანა მოხოდილია. ეგ არის რა. და ერთი ცალი კასრი შემიძლია ვიყიდო ახლა? ორი რა თარა. ღირს ერთი შემიძლია ვიყიდო კარგით რა. ბროკეს 200 ღირს, მე გადავებით, კასრი 200 რატო ღირს? აა, ისო ხები რომ ჩავაბარო, კაი. ანა დავკოკო ახლა. ეს ყველა ხელს მიშლის. აა. მე ნა თავსატეხია, რა იყოთ. შემობრძანდი, ნელ-ნელა გადავედით. და აქ ბენზინი სად უნდა ჩამესხამ? კომპრესორში? თუ აქ არაფერი ჩასხმა მჭირდება, ამ? ყველი მჭირდება. ისე აქ აურობას ელექტროობა საიდან როგორ ანერათ? ჩემი სახლიდან როგორ გადმოვჭიმო? და აქ მომიწევს 1-2 ხის ჩაბარება კიდე. 1-2 თუ გადმოვარ და არა უშავ თავლებ, ძალიან არ დაიყაროს თავარია. არ დაიყარო ძალიან, ძალიან არა, ძალიან არა. ასე სტრაფად არაფერი გამიკეთებია იმ დაფრინავ თამაში. ჩაიბარე ძმაო. ეგ არის. ძალიან კაი, 365 დოლარი. ეხა წავედით ვიყიდოთ. და ესეც ასე. მაიტად ჩემი კასრი. მადლობა. რა ამბავია. ძალიან ძვირია. აქ რა გვაქვს? ელექტრიკ აუტო ჰეათერ. ესრებია. კენსილერ. აა და ჩემი ჩამოასხა მე ეხა ბარელი მარტო ბარელები როარ გავაკეთო? და ეს უკვე ქარხნის აპგრეიდებია. მე რა იყო, ცეცხლის ფასები გაქვს ძმაო. ერიქს დაროა. კაი, ეს ყველაფერი წავიღე, მაგრამ ელექტროენერგია საიდან მოდის იქ? კაბელი დამჭირდება რა მე? აქ რა არის? ფოსტა? ფოსტაში რა ხდება? არის ფოსტაში ვინმე? თუ ფოსტაში მუშაობა შემეძლება. არ ვიცი, ასე არა ვარ. დააბრუნდით ქარხანაში. გიჟივით დაორბიო რაკეტი კიდე, ეხლა რო არ გამოვიდეს გავჭედავ. მოვედი ქარხანა. ეგა. აბიღეთ ბარელი. დასვიძმა. მე მას. აქ ესე უნდა იყოს, ხო? და თქმა უნდა. სიმეტრიულად.
აქ ჩავსვათ ხეები, ჩავსვათ რა ჩავყაროთ, რაც ამ აქვს. ცეცხლი არ წამომიღია სახლიდან, ხო? არა. Так, так, так. Авантот аба. ეგ არის, ხო? ეგ არის. ეს ანთია, მერე. ეს ესე უნდა იყოს. იდეას უნდა დავაკვირდე. ამას. მაგრამ არაფერი არ მაქვს დაკავშირებული. უი, მე დედა, არაფერი არ მაქვს დაკავშირებული ხალხო, რატო ავანთე? აა, ბექა. Так, ესენი ჩავსვათ. ასთე. ექსპერიმენტებს ვატარებ ხა. Мере авигот эса эсе эса авигот да даваагрот ак ахо асе авигот мере эс асе омпаус акедан хо садгац ай асем да эс албат акет хо мере эс საით ქონა კიდე? საჩო ვერსა კიდე. თუ ხოლ დაუცაიდო, მე გადავები? სიცხეში უნდა გავაკეთო ეს ტრაპონტია. აიფ, დამაგზერებელს არ წდება. კარგი. ეს ამოვიღოთ. დავდგეთ დამაგზერებელში. აკ. აჰა, აჰა. აი, არ წდება. გაჯერჯები საკმარისი მგონიას, ხო? ასთე. და ესეც ასთე. ეგ არის, ხო? საკმარისია? ვაკიუმ პამპი როგორ დააბუშავდეს? აკა ყველაფერი კარგად არისო. აკაც როგორ ჩანს რიგზია, ხო? აკ რაღაცა ხდება, მაგრამ არ ვიცი რა. ოკეი, ეს всё, ჩაიწვა. აკ მიჩვენებს რომ ძალიან ცხელაო. ძალიან ცივაო. და მაშინ დავიძინოთ და სიტყვაში გავაკეთოთ. მასე გამოდის. საჭმელი შეიჭამა, სიროფი დალია. და მზადავართ. ვაუკეთ ქარხნის ამბებს ახლა. ანუ ეს ვაკიუმ პამპი არ მუშაობს თუ გარეთ ძალიან ცივა? ამაშია საქმე? თუ ელექტროენერგია რო არ არის შემთ. ანუ მე მსგავსი. Так, ეს ყველაფერი გამართა, მაგრამ პლუს დაკავშირებული უნდა იყოსო ელექტროენერგიაო. როგორც ნახე ინტერნეტში, ასე რომ როგორღაც ელექტრობა უნდა დავკავშიროთ. ეგ უკვე შემდეგ ეპიზოდში იქნება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიმუშავე ამერთი ეპიზოდისთვის. Ну, მოკლედ, აქ დავამთავრებთ, შემოკარგება იმედია, მოგეწონათ, მიხარია, რომ წინა ეპიზოდებს ძალიან კაი გამოხმაურება ქონდა თქვენგან. მასე განაგრძეთ და აფიქსირეთ კომენტარებში თქვენი აზრი. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ რაღაც თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, დააკომენტარეთ, დისლაიკი დაწერეთ. მე კიდე განახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და